გამარჯობათ. რაიმე გამოვარდა რაღაც. რაიმე კიდე. ნახეთ რომ რა დრამი ხარია, განახეთ ახლა. მოიცადე ჯერ ნაგავი აუკრე. დამცვი და უყურე რა მიხარია. წიმა აღარ წიმა. წვიმა. კარტოშკა შევწვი. კარგა მაგრად წვიმდა. აი მე მეგონი ეს დამისველ და ხა ხვალ სამსახურში უნდა ჩავიცვა. აი მე ჩამოვარდა. ჩემი ლამაზები, ეს ჩემ ბიძაშვილს უნდა ვაჩუქო. პანდა, ვიცი რომ მაგრად მოულის და მადო. შენ ამას ცივინიავი მიაკარე თუ მაგრად არ აქცევო რო ამოვალ რა. საერთოდ ვერ დავიფენია, იმიტომ რომ გაწვიმდა. ესენიც ნახე როგორ ავკიბ. საგიჟია. წამოდით რა განახოთ, კატის სახლისად დავდგი რომ დაასველა. მოკლედ ყველაფერი ყირაზე მიდგა. ფეხი მიცურდა და კინაღამ წვიმას შევეცირე. წამოდით რა განახოთ, სანამ მე გავაგრძელებ საუბარს თუ რაც აქვია თუ საქმიანობას, განახებთ. ნუ პირველ რიგში გეტყვით, რომ ცოტა ხნის წინ ახლა გამოვთე და ლაივი მქონდა ჩართული TikTok-ზე ამ ახალი ტელეფონით. დილას მომცა უფლება TikTok-მა, რომ გასულიყავი ლაივში. გაუტეხია ვაიმე ესეც. ღმერთო. კარგად ციდეთ, ჩემო ლამაზებო. ეს დიდი კვერცხია, გაუტეხია. ვაიმე როგორ ვინატირა ჩემი ცხოვრება. ვინატირა. ვაიმე სად მოისაქმა მაგიდაზე, თავხედი. რა სიცოცხლეები არიან ღმერთო. ანუ წინაზე, ეხლა ცოტა გავანიავებ. წინაზე ის იყო, რა ქვია, ერთი გამოჩეკა ხო გახსოვთ. მე დავსვი კრუხი. კრუხმა გამოჩეკა 3, 14 კვერცხიდან. ამას დავუდე ეხლა 6 კვერცხი და ერთო. ეს ერთი. ესენი უნდა ამოვსვა, თორე სველდებიან და არ შეიძლება. ეს ერთი. ესენი უნდა ამოვსვა და ესენი დაწო. ეხლავე გავუმზადებ მაგ ყველაფერს. ლამპუჩკას ჩავკიდავ და ყველაფერი ეგ ამბები და სასწრაფო წესით ამას ცოტა ხანი დავაფარებ ისევ, იმიტომ რომ აშკარად აქ უკვე აღარ შეიძლება ამათ იყოფნა, შეიძლება დაიხოცნენ. იმიტომ რომ ამათ უნდათ ჟანგბადი და აქ რო ის არის რა ქვია, ანუ სინესტია, რაღაცა სველდებიან. ამიტომ ეხლავე უნდა გავაკეთო ეგ ამბავი. დღეს მივდიოდი ბაზრობაზე, მე და ნინო კი არა და ბარბარე, მაგრამ ვეღარ წაველი, იმიტომ რომ გაწვიმდა. და მაგრად რომ მოიღრუბლა, მეთქი რომ всё, აქ არ შეიძლება თქო. ესე იგი, ეხლა მე ეს წიწილა უნდა გადავიყვანო, ერთადერთი წიწილა უნდა გადავიყვანო გალიაში, რომ ამაში ჩავსვა პატარა წიწილები. და საღამოს რამეს მოვიფიქრებ. ცოტა ხანი დაგემშვიდობებით, სანამ მაგ საქმეს ვიზავ. ორი ცალი იყიდე, ორი კვერცხი. მიდი. ღია არის. კაცო, პაპა კოფერბილდი იყო რო გაიარა? ნანაირად ისაქნეს. მქონდა? მერე მოგცა. ორი კვერცხი ლელასთან და აბა ისა, მოუხარშოთ. აი ესე ჩაუფინე ყუთი, ეს ცოტა მოგრიხე შამპური, ესე ტექნოლოგია მოკლედ და ცოტა ჩავწი ეს ლამპუჩკა. ეხა ავანთებ და შეგვიძლია გადმოვიყვანოთ, იმიტომ რომ ჩემი სიხარულები დასველდნენ, იქ არ შეიძლება და ისინიც რო გაშრებიან. აღე? ისინიც რო გაშრებიან, მერე მოусვავ, იმიტომ რომ ეხა სანამ ის გამოიჩეკება. დაიხო, ესენი და ისინი გამოიჩეკებიან, ესენი დაიხოცებიან. აბა ჩემო ცხოვრებებო, ამოგალაგოთ მაგედან ორი წუთით. ვაი, სად გადაციდით? ძალიან სვენი ხარ შენ. ახალი გამოჩეკილია, თან არ მინდა ამის იქ გაყვანა. მოიცა ჩემო ცხოვრება. აი აქ, ნახეთ, მოჩეკია, არ ვიცი თუ ჩანს. ეხა ამათი სხვა უნდა. ვაიმე, კუტუნები სელები გაქვთ. მოდი დედას გულო, მოდი. Всё. მოკლედ აქ დარჩნენ მარტო. მე უნდა გადავივატეს. წავედით. ჩემი პატარა ბავშვები, როგორ წინიან ღმერთო. ვაიმე, შეგცივდეთ. არა, ეს უნდა ჩაუწიო კიდე. ერთი წრე. ეს უნდა კიდე ჩავქაჩო დაბლა, რომ დაბლა იყოს. აი ესე. კი, აქ უკვე სითბო არის. კი, სითბო არის, თავისუფლად შემიძლია ვთქვა, რომ არაფერი მოუვათ. ანუ ლამპიჩკა ძალიან დაბლა ჩამოუშვი. ეხა იცი რას ვიზავ, დავაფარებ ამ სეტკას, მაგრამ კიდე რაღაცას დავაფარებ, რომ ცოტა ვაკუუმი შევქმნა. აბა ჩემო ლამაზებო, სითბო არის? კი, არის. ანუ, რავი, ღმერთო. მთელი გულით მინდა რომ დაიზარდნენ და. აი, ცადე, არ ჩავარდეს ეს. ეშინია. მოიღუნე კიდე რა. ასე. Всё, ეხა ამას დავაფარებ და ანუ რამეს დავაფარებ კიდე. ნაჭერს ან რამეს, რომ ცდილად იყვნენ. აი, მე პატარა ბავშვები. რა შეიძლება დავაფარო? ეს ხო ეს დასველდა? ეს არის იქ მიდევ ხოლმე, რა ქვია, ოთახში. როდესაც რაღაცეებს აკეთებენ და მუშაობენ, რომ ჩემი ის არ გაფუჭდეს, ახლა შარშა რო გავაკეთეთ. პარკეტი კი არა და ლამინატი და მე გისმით ჩემი თემოს ბავშვების ისა. ეს კიდე ადიელაა, რომელიც აი გარეთა ტახტზე ვიფენია ხოლმე და ძველია რა და სანამ აი ეს ამბები გვაქვს ხმარობ და მერე მაგ ტახტზე შევუცვლი. მაგათ ამას დავაფარებ ხა და სავარაუდოდ ზემოდან კატებიც დაწვევიან. ესე რომ სითბო შევინარჩუნოთ. ეხა კრუხი არ გაიჩერებს ამას, კრუხი დამიხოცავს, თორე შეუსვავდი. სანამ ცოტა არ გაიზებიან, ასე იყვნენ. და ეხა ვნახავ რამდენად სითბოს დავიჭერ მე აქ. აბა ჩავყო ხელი. კი. ლამპოჩკის გარშემო ვარია. კი. კარდონი დავუფინეთ, ანუ რომ არც სისველი ყოფილიყო, არც არაფერი და აჰა, ესეც ეს. ოთხივენი არიან და ერთმანეთს იმას იზავენ. გაათბობენ. აუ, ხო არ მოკდებით? ესინია, ხო არ მოკდები, დედი? აჰა. არაფერი არ მოვა. ნუ თან მეშინია რომ არ დაიხოცნე და ვერ ვალებებ თავს. არა. ეხა აქ სითბო შენარჩუნდება, ესე დავაფარებ. ვაკუუმს გაიკეთებს და მშვენივრად იქნებიან. იმიტომ რომ იქ ხო გეუბნები სველდებიან რა. ცოტა შეშრეს და შეშრენ და ვაჭმევს უყველას. მადლობა. ობოლაკი აი აქ მყავს. ჩემი ვაჟკაცი კი არ და ქალბატონი. გამარჯობათ, ეს ის ობოლა. დაახლოებით ერთი თვის წინ რო გამოჩვენა. ერთი თვისა, ხო რა? ხო, პრინციპში ერთი ეს რო გამოჩეკა ერთი კვირის მერე დავდგი ისა ინკუბატორი. ნუ ერთი თვისაა. ჩემი ობოლა. ნახე რა გოგონა მყავს, ჩემი ცხოვრება. მოდი ბიჭო, გოგო. შენ გენაცვალი. ლამაზ თვალებში. შენ გენაცვალე ლამაზ თვალებში, ბიჭო, გოგო. ანუ ჩემ შემთხვევაში ყველაზე კარგა გამოჩეკა თემუს ინკუბატორმა. ჰაუ. ორი ცალი კვერცხი და ერთი. ხო, მადლობა. შენ არ გინდოდა რამე? რო გეყიდა? ნელა-ნელა. აიღე თუ გინდა ჩემგანაც. ჩემგანაც. აიღე წადი მიდი, აბა არ ვიცი რამდენი მაქვს. ამას ორივეს მოვხარშავ ახლა, ის რა ძალიან თხელია. ორივეს მოვხარშავ და ნელასთან ვერ ვიყიდი არა ქონდა და პაპა შევხვდი გაჩერებაზე. რა ვერ იყიდე? კვერცხი. აბა სად იყიდე? ქვემოთ ჩავედი აქ. აა. ლერან კვერცხი არ ქონდა? რატო? ავადუღოთ. ძალიან იმედი მაქვს, რომ არაფერი არ მოუაწიწილებს. ჩავხედოთ კიდე შიგადაშიგ. რა უნდა მოვიდეთ, ერთი ცალი გავზარდე და ოთხი ერთად არ დაიზრდება. ჩემი პატარა დებილები. ახლებიც დაგვიბანია. კარდონში არ შესცივათ და ჩაკიდული რამის ეხებიან ლამპუჩკას და რა ვიცი რა უნდა მოვუვიდეთ, არაფერი. ესეც ესე. ნუ მოკლედ საჭმელი სადარდებელი არ მაქვს, იმიტომ რომ შაეხა აქედან დროზე. იმიტომ რომ გავაკეთე. ცოტა გრეჯი ღა მაქვს და კარტოფილი შევწვი. და ეს რა მინდა რომ მოგიყვეთ გუშინდელი ამბის შესახებ და ვიდეოც მაქვს მე მგონი და ვიდეოს ბოლოს დავდებ რა მოხდა. ვინც TikTok-ზე ხართ და ვინც ლაივში მიყურა იცის, მაგრამ მინდა რომ მოგიყვეთ. მოკლედ იცით თქვენ რომ TikTok ლაივში გავდივარ ხოლმე ძირითადად ან დაუთოვების დროს, ან რაღაცა, ან რაღაც. ხო და მოიცეთ ავაგრძელო ერთ წუთი თან ერთ ჩავყარო. გოში ჩემს ძვირფას ადამიანს ვეთამაშებოდი ნაცნობს, ვინც მიყურებდით კი იცით. ვეთამაშე მოკლედ და თამაში განისაზღვრება TikTok-ზე, ბევრს არ აქვს თქვენთან TikTok-ი და იმიტომ გეუბნები. ანუ ვინც აი მაგალითად ვისაც უფრო ბევრი მოწონება ექნება, ვისაც უფრო ბევრი მაყურებელი და ლაიქებს დაუწყავს, ის იგებს მოკლედ და მოკლედ მე მოვუგე ამას სამი ხელი. ხო და მერე დიდი გაგანის, მერე დავემშვიდობეთ რომ მეთქი მეთქი ხა სხვასაც ვეთამაშები მეთქი და არის რომ შენ თვითონ ამოიყვან ვისაც გინდა, ნუ ვინ შეგხვდება და რაღაცა შენ პირადად გაუგზავნი მოწვევას და ან არის რომ TikTok-ს მისცემ უფლებას რომ თვითონ შეგირჩიოს. და ამ ხნის განმავლობაში ძალიან მინდოდა ქეთი ეგიდუნაშვილის თან თამაში ან ჩართვა, ან რა ვიცი, ვარსკვლავია მაინც. ხო და ვერც პოულობდი ხოლმე, იმიტომ რომ ძალიან ბევრი გვერდები აქვს მაგას და არ ნუ მოკლედ შევეშვი დავანებე თავი ოცნებას. ხო და გუშინ ამ ტიკტოკის დავაჭირე, რომ მეთქი ტიკტოკი შემომთავაზებს თვითონ თქო. და აბა ვინ შემომთავაზა და ვის ჩავერთე ლაივში. კი. მაგას. ოღონდ ვიყავით მე და ორი პაკისტანელი ალბათ, ერთი არ ჩანდა, ერთი ჩანდა. ვიდეოს დაგიდებთ ბოლოში და ნახეთ თქვენ. თუმცა ჩემი სახე დავმალე, იმიტომ რომ დიდი შანსი არის, რომ ბევრმა ანუ ხო იცით ხა ეგ მოსული ის არის სიტუაცია, რომ მაგის ვიდეოებს რო აზიარებენ და რაღაცა რა და მაგათ იყო ესეთი მომენტი, რომ უჩას აძლევდა ტელეფონს, ითამაშეოდა, რო დამინახა მე. ეხლა მე ვეთამაშებიო. და უჩამ უთხრა, შენ რა თეთამაშებიო, მე ვეთამაშო თუ რაღაცა მაგათა. გოგოა ეს ტელეფონი გაცი. გოგოა კაცო რა უნდა ეთამაშო და ჩასვიო გოგო და ისევ მომეციო ვითამაშებ. შენ აუ სულ ლაივში ხარო და მოკლედ ხო და შენი პატარა ბიჭი ვარო, რო ხან ითამაშე, ხან არ ითამაშე, რა საშვებს ესე ბიჭასაც რა. ეხა მოვი ასე. ხო და მოკლედ უჩა ეკაჩავა და ბოლოს დაუძაბა. აი ამ ერთ აღარ გნახო რაღაცაო და ტელეფონი დააგდო და ვაი ვიში და დამიჭი გამიშვი. მერე მან დარა ჩანს კიდე პირველად ამოვჭერი TikTok-იდან კადრები ვერ დავამუღავე კიდე და არ ჩანს რომ ანუ ამას იღებს დედამისი ამ ტელეფონს რა, ქეთინოს დედა. ქეთინო გოგო, ვაიმე ანუ რა მაგრა ჩაჩეჩქვა ეტყობა უჩა ესე აკეთებდა. ვაიმე და მერე როგორც იქნა გათიშეს. ერთად-ერთხელ მოხვდი მაგის ლაივში და ისიც დახოცეს ერთმანეთი. ნორმალურად არ დამელაპარაკა ქალი. კარგად ვიცინეთ მერე. ძალიან ბევრი ფოლოვერი შემომემატა. ოღონდ იქით აკაუნტ. დღეს პირველად გაველკიდი ამ აკაუნტით ლაივში. ოღონდ თამაშის უფლება არ მაქვს, სამჯერ უნდა ჩართა 30 წუთიანი ლაივი, რომ მერე ჩვეულებრივ შეხვიდე, ანუ ჩვეულებრივ შეძლო რა ერთი სიტყვით და აი ესეთი ამბავი მქონდა, ოღონდ სულ მოვრჩი ამ TikTok ლაივში ყოფნისა, სულ მოვრჩი დაუთოვებას. ხო და დღეს დასაფერი მაქვს კიდე რაღაცეები, უბრალოდ ძალიან წვიმდა და აღარ დავფინე. და მე მგონი რომ დღეს მარტო უთოს დღე არის, ჩავთავ რამე ფილმს და დავაუთოვებ. მე მგონი. კარგად ვიხალისეთ ხალხო. რა შვება ჩვენი კვერცხი? ეს რატო არ იძირება ხახნო ქათამადადო ნამდვილად თუ შიგნით ცარიელი რაღაც მეეჭვება. ესა გორაობს, ეს არა ხახ ცარიელ კვერცხს ავხარშავ გეფიცები. ესა შეველი ჩვენთან საქართველოში მეთქი, აბა რა შვები? კვერცხი მჭირდება. არაო. ქათამა მითხრა არაო, ეხლა წავიდე იაპონკასთან. ტალახში ჩავყავით ეხი ქალ. ობოლა რა შვები? რამდენი კვერცხი მე ეს ადგილი? შვილო, მამლებმაც ხო არ დადეთ. გეხვეწები წეღან ვათვალიერე, რაღა ვიყიდო მეთქი, მოუხარ. ვინ დადო? აი ამ დედას ერთი ბეწომ. დედას ერთი ბეწომ, იმიტომ რომ აქ დედალი სხვა არავინ არ არის. ესეც მამალია. ეხა სწავლობს ყიყლიყოს და საოცრებებს აკეთებს. ეს ინდაურია და ჯერ არ იცის მაგალითად რომ უნდა ამყვეს, უყურეთ. მაგ დროს უნდა ჯერ ძალიან აბუეტები არიან. ნუ ეს მამალია. და სად არის ჩემი წითელი პატარა მამალი? ის ხვარცალა ინდაური არის, ფეხი რომ მობრეცილი აქვს. ჩემი მამალა სად არის? დედას აი მე გიპოვე ცხოვრება. ჩემი ლამაზი, ნახეთ რა ლამაზია. სამი კვერცხი. როგორი საბუდარი ნახეთ გიხოცები. და კვერცხების აი მე ზომა ნახეთ. სხვათა შორის მან საქართველოში კი არა და ინკუბატორში ჩავალაგე აი ესეთი კვერცხები იყო ტალახიანი და გავწმინე სველი ტილოთი და თანა ვფიქრობდი რომ აუ აი ესენი არ გამოიჩეკებიან მეთქი სველი ტილოს შევახე და არ გამოიჩეკენ ყველა გამოიჩეკა. ეს რომ ცოდნო და იმ ცარიელა კვერცხებს აღარ ვიყიდე. რავი წეღან მათვალიერი არ იყო და საიდან ისა იყიდა? კი. ჩართე მატორი ორი წამი და ისევ გათიშე რა. კვერცხებს გადავა. ჩართე. ჩართე ორი წამი და ჩართა და გათიშე ბას. ამ ერთს მოხარშო. კაი გათიშე. გეუბნები აი ეს თუ ცარიელი არ იყოს, ვერ ვაბრუნებ კვერცხს, ნახე. იცი რის ავითა, სათამაშო რო არის, ხო იცი ესე რო მართლა ვერ ვაბრუნებ. აბა ჩავხედოთ ახლა ჩვენს წიწილებს და ვნახოთ როგორ არიან. კი წივიან, მაგრამ დედას არ აყავ. ვის აყავ შვილო დედა? ინკუბატორს ხო არ ჩავდებდი? აბა სად არიან ბავშვები? სად არიან? აბა სად ახართ, ჩემო ლამაზო? ესე დაცანცარები. ერთი ხელი ჩავყავ, დავაიმედო საკუთარი თავი, რომ არ სცივათ. მოდი ამას ჩავწევ. ლამპუჩკას ცოტა ძირში ჩავწევ კიდე, რომ დაცული იყო იმისგან, რომ მართლა არ სცივათ. ვინ იტირა, ვინა, ეხლა გიშველი, ეხლავე ჩემო ცხოვრება. ვინმეს თუ სცივა, ეხლავე ვუშველი. მოდი ჩემთან ცხოვრება. ნინო, ისეთი ფუმფულა ნაჭერი აღარ გვაქვს ჩვენ. მოდი იცი რას ვიზავ, გაიწი აქ სადღაცას გავაუთოვე ძველი ის, აი. პატარა არის. აი ამას ჩაუფენ და ამაზე დავსვლა. ესენი დაშნენ ორმი. ესენი პატარები, აი ეს. ხო ჯობია. ნაჭერზე. თბილად იქნებიან უფრო. ის რა ახლოს არ აქ წდებოდა, მაგრამ აუ არ უნდა ყუთი არ უნდა მომ. რამე ყუთი ხო არა გვაქვს. გეხვეწები გავადილელასთან რა. მიდი. რო თვითონ ყუთში ჩავსო, თორე ესე გარშემო ცივა. რამე ყუთი თუ გაქვთ, რომ 4 პაწაწინა წიწილა უნდა ჩავსვათქო. ექნება არ არსებობს, უარს არ გეტყვის ლელა. აუ ეს არ უნდა გამეჭრა, მაგარია უეტივა. გაჩუმდნენ, ნახე. ეხა ყუთში ჩავსვავ და კი კარგად მშვენივრად იქნებიან. საჭმელს ვაჭვევ და ჩავსვავ ყუთში. ნახე, გაჩუმდნენ ეს სიეღოვნათ ის. ეხა ცოტა ხანი დავაფარებ კიდე. და რო ვაჭვევ, მერე ჩავსვავ ყუთში. აი ესე. ჩემი ცხოვრება წიწილები არიან. დაგემშვიდობებით, ეხა ბევრს აღარ მოგაწყენთ. მოიხარშება ეხა ის კვერცხი და ვაჭვევ. მთელი გამოგიშვეწება. ეს შვილა მოიყვანა. სალამი ქეთო. გამარჯობა, ის ჩაუშვი, ჩადი შე, ჩადი. იმას ფეხი სად უკეთია? აჰა, კაი, მე გეთამაშებით, აბა ორს. თუ მათამაშებ, მათამაშე. გოგო არ მია, გათიშე. გავიწყე და ეხლა ერთი ხელი ვეთამაშო და შენ შეგ. შენ დღე მთელი დღე ლაივში ხარ. მოდი აქ ვიღაცა დაინახა მოდაკ, შენ პატარა ბალღი კი არა ვარ, ეგრე ვითამაშე. ათო გეხვეწები, სოფოს მიწერე რა. აბა ეხლა მე ვერ მივწერ და. იყვანა. მათ ხო არ. სულ შემთხვევით. მადლობა ლაიქებისთვის. გეფიცები. სულბაი მოგგლეჭამდე იმის თორმი. ვაიმე, აგე ის გადახლარჩული კაცი ნეტა გამასწორებინა ეხლა. აღარ დაგინახო მოხვიდე და ეგ ჩემთან არ მიიტავა. ეს დალო. მე მსახარი ახსენე. გაიდალე. აგე. თუ და ჭუბობენ იმრანი. იქიცა. მადლობა ხალხო ლაიქებისთვის. რა ხდება იქ რო გავიხარ შენ და ნახო.